დავრჩეთ კინოსამყაროში, თუმცა ამჯერად ვრჩებით ქართულ კინოსამყაროში 20 თებერვალს. ქართული კინოს მშვენიერების სიმბოლო მედია ჯაფარიძე 100 წლის გახდებოდა. როგორია ის ანარეკლები, რომლებიც დიდმა მსახიობმა მისი გარდაცვალების შემდეგ ჩვენ საზოგადოებას დაუტოვა, რას იხსენებს ასევე შვილიშვილი უმცროსი რეზო თაბუკაშვილი ბებიისა და ბაბუის შესახებ, რომლებიც ქართულ კულტურაში ნამდვილად რენესანსული წყვილი იყო. ზაკ მირიანაშვილის სიუჟეტიდან გავიგებთ ახლა. ნახოთ. Twirpaso mama katsebo. Rotsa shekheda tkveni meoghlis daghlit da danaoqebul saxes. Nu da galiqdebat rom es is gogona, romlisatvisas tkven tsinad ghameebi kitenebi. Zogs leksedit kiteria. Iknebunicho, magram gutrzeda. Da zogjer ghami kiteriat. Am gzam romelic ketos rolit iceba da filmit mze shemodgomisa gvergvindeba, media Jafaridzis chovrebis titkmis qvela mnishnolovani etapi daitia. Tumca kartuli kinos ketilshobilebis simbolos damokidebuleba siqvarulis mimart arasdro shetsvleba. Unicalur კადრებს, რომელსაც სატელევიზიო მაყურებელი პირველად ხედავს, ქეთო და კოტეს პრემიერიდან ერთი წლის შემდეგ იღებენ. დაგვავალეთ, რომ მოგესალმოთ ამ თქვენ ზეინ. ჩვენ ახალგაზრდებს ილად ახსნა ბედნიერება ყოფილიყავით თქვენ სახლში. მედია ნატო ვაჩნაძეს იუბილეს ულოცავს. ჩვენში არასოდეს არ გამხრალ. Așin gerari ცოდა, რომ ნატო ვაჩნაძის გზას თავად გააგრძელებდა და ქართული სილამაზის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო გახდებოდა. Kali, რომელიც მაყურებლის მეხსიერებაში მარად ახალგაზრდა დარჩა, 20 თებერვალს 100 წლის გახდებოდა. Შვილიშვილისთვის, უმცროსი რეზო თაბუკაშვილისთვის ბებიის გახსენება განსაკუთრებით ემოციურია. 100 წლის მედია ჯაფარიძე, როგორ წარმოგიდგენიათ ახლა როგორი იქნებოდა? დღევანდელობაში ახლა რო უყურებ, როგორ შეხედავდა აქაურობას. საკმაოდ განსხვავებული ის არის, ხო, იცვლება დრო. მაგრამ მაინც არ მინდა, როგორც ჩემი ბებია და ლამაზი ბებია. მართლა ძალიან ლამაზი იყო, გარეგნულმა შინაგანად იყო, იმდენად ძლიერი და სინათლე ჰქონდა, ძალიან ძაფრ. Ყველა დროში ყოველთვის გაანათებდა. Აი მაგ სინათლეს უფრო იმაშველი ვეძებ დღეს, სადღაც სადღაც ხოლო შემთხვევაში მინდა, რომ მსგავსი რაღაცები დავინახო, რასაც თვითონ ცდილობდა, რომ ეჩვენებინა ჩვენთვის. Media Jafaridzis siketes არ ჰქონდა საზღვრები. თქვენთან ერთი წუთით საქმე მაქვს. Beorma არც იცის, რომ როცა უმაღლესი საბჭოს დეპუტატი გახდა, მისი შუამდგომლობით 100-ზე მეტი ადამიანი გადაურჩა ციხესა და დახვრეტას. მის კეთილნებას კი წინ ვერავინ დაუდგებოდა. მაღალთანამდებობაზე მეორედ აღარ აირჩიეს. ხუმრობდნენ კიდეც, ციხეში პატიმარი აღარ დატოვაო. Მე წავიკითხე თქვენი მოგონება, როცა 10-12 წლის ასაკში ქალბატონმა მედიამ წაიყვანა ცირკში. გამახსენდა რატომღაც, რომ როცა პოლკოვნიკ აურელიანო ბუენდიას თავისი ცხოვრების გადამწყვეტ მომენტებში ახსენდება, როცა მამამ წაიყვანა ყინულის სანახავად. მაინტერესებს თქვენთვის აი ამ მოგონებას რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს და თქვენ თუ გახსენდებათ ხოლმე ეს შემთხვევა მნიშვნელოვან ეტაპებში თქვენი ცხოვრების. საინტერესო შედარება. კი, ხო, არის ეს ბებია ბაბუასთან ყველას თავისი ურთიერთობა აქვს და სიყვარული და ძალიან ხშირად თან ეხა უფრო მეტად მიწევს ხოლმე რაღაცა მოხმობა მათი. ძალიან ცნობილი ის იყო ჩამოსული ცირკი თბილისში, წამიყვანა და მართლა ძალიან დიდი ხარისხის ოსტატები იყვნენ თავის საქმეს. უყურეთ უყურეთ და მეორე დღეს უცხოდ მოვდივართ სახლში, გვეუბნება რომ მოდით სახლში. Ვიდიოთ მე ჩემს ბა და ხვდებიან ამ ცირკის ლილიპუტების ხელმძღვანელები, ცოლქ მარი, ძალიან გამოპრანჭილი, ძალიან ლამაზად ჩაცმულები, ისე ღირსეულად იყვნენ. Მე ხოდე კარი 2 საათი სუფრაზე ვისხედით და აყოლინებდა მათ, როგორ შრომობენ, როგორი ხარჯებიან, რამ ხელა შრომა უწევთ და რომ ეს ცხოვრება არც თუ ისე ადვილია და ძალიან დიდი გარჯა რო ჭირდება. იმუდარები ორ გულობარ და მაბრალო
არ დაიჯერო განშორებამ გრძნობა გასრისა, არ დაივიწყო რომ ოდესღაც გული საბრალო, შენივე მკერდში შევინახე შენგან წასვლისას. Rezota Bokashvilma, მისმა მეუღლემ და ქართული კულტურის დიდმა მოამაგემ, როცა შექსპირის სონეტები ქართულად თარგმნა, ისინი მედეა ჯაფარიძეს მიუძღვნა. Პრეზენტაციაზე კი მას მედეასთვის სახალხოდ უთქვამს. Თუ შექსპირს, როგორც ლირიკოს, საქართველოში თავი არ მოეჭრა, შენ უნდა გიმადლოდეს, რადგან ისინი შენი შთაგონებით იყო ნათარგმნიო. დიდი სიყვარული ჰქონდათ, ძალიან მაგრად შეახვედრა ღმერთმა ორივე. Ერთმანეთ უზარმაზარი მხარდაჭერაც ჰქონდათ და პატივისცემა და სიყვარული. ეს ბოლომდე, სუბოლომდე ჰქონდათ. ქალბატონო ლელა, მე მგონი სიმბოლურია, რომ რეზო თაბუკაშვილის ქუჩაზე ვიმყოფებით და მე მინდა თქვენ გაგახსენოთ ერთი მოგონება თქვენი სტუდენტობის დროინდელი, როცა ეს წყვილი ნახეთ ერთად. მიუხედავად იმისა, რომ მომ მოგონებაზეც ამოთინდრო ეს წვირი მე მართლა არ ერთხელ მინახავს, მაგრამ ეს ნახვა, ეს შეხვედრა მართლა მთელი ცხოვრება გავიდა და შეიძლება ორი ცხოვრებაც მას შემდეგ, მაგრამ მართლა დაუვიწყარი იყო. ეს იყო ახალგაზრდა რეჟისორის ფილმის ჩვენება. აი მართლა მახსოვს როგორ გაიღო კარი და როგორ შეა ეს სურათი, აი დღესაც მიდგას თვალზე. შემოდის წინ რა თქმა უნდა ხალბატონ მედია და ცოტა უკან ბატონი რეზო. მე და ჩემი ორი მეგობარი ვართ. აი არ ვიცი რა იყო. წამოფრიდით ფეხს, წამოხდით და დავწყეთ დაში. რატომღაც უსმენთ მივხვდით, რომ ეს მაგნეტიზმი ალბათ რომელიც არსებობს და ვერ ვიტყვით რომ არ არსებობს, ალბათ აი ამან წამოგვაფრინა. უხერხულადაც კი ვგრძნობ შეიძლება თავს, მაგრამ აი ნამდვილად გავიმეორებდი სიამოვნებით იგივეს. ბავშვობაში ნახე ეს სრულად გენიალური ფილმი პეტრო და კოტე. და ერთი კადრი დღესაც კი არ შემიძლია მშვიდად უყურო. აი როდესაც უკვე ბოლოს ფინალის როდესაც შედიან და როდესაც მაკარი აცნობს თავად ლევანს, აი ეს არის ჩემი თეთო. არაჩვეული მუსიკა, აი ამ მუსიკის ფონზე უცბად მედია როგორ ამოხედავს, ცოტა ქვემოდან იყო. აი ახლაც თავის ძალიან შევიკავებ, ან შევაძლებ შევიკავო ცრემლები ომერიოს. აჰა, დამბაჭა და სეიფოლი და შენ მეუღლეს ამ კადრებში კი მედეა ჯაფარიძის ბოლო გამოსვლა და უკანასკნელად წაკითხული მზეო თიბათვის აღიბეჭდა. მზეო თიბათვისა, მზეო თიბათვისა. უსმენ მის ვედრებად ქცეულ ლექს და ფიქრობ იმ სიცარიელეზე, რომელიც მედეა ჯაფარიძემ მისი წასვლით დატოვა. აი ახლა რო შეკეთლოთ რამის თქმა მის თვის რას ეტყოდით? და არაფერ მენატრება, მაგრამ ეგეთი სიკეთე და სინათლე მინდა ბევრი იყოს. თავარი რაც გასწავლათ არის ეს, რომ იპოვოთ ყველგან და ყველაფერში სიკეთე, ხო? უნდა ეძებო. ამას ვიარ.